Şöyle ukan gamodiyo te am daqirelebtan ertas. Nu khmaro gavigonet ese gavkhede da ei pirdapir damiznebuli ro ara ese ro chans ro shen sken ar pirdapir. Ro etshemoda shchurovi da petkdeboda. Zanzarebda re betoni kaskashi mirtqalda avtomatis tqvebis 5 sekid da tsetskhli ro petkdeboda uqo es. Pirveli dugize khelis mokideva da meore mere miukhti ro tqavda ra khelas. Ay maksus çem piris bir rigda zarazı orikatsit çeyin da çem çapkutu gavatanet gantatsuli gamu uvasvene çapkutuli çem sisuste de ra emociyat konda tamsuali xalqola perse ra çem izmaru verak çıstavi da elit adi da ekusit fiyan qada na oretas ruat zeli anu da itqom ver muvahir detmanet isna qada çem işu atanat ma serjanti gelashvili mesame kveiti brigadis dazoris aseulis meore otseulis serjanti და უცროსი ძმა 31 ბატალიონის დაზურის ოცეულის კაპრალი. იყო ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება გიორგის რომ თავ ხედავდი ფორმაში. სამომავლო სურვილიც იმის რომ მეც ჩამეცვა ეს ფორმა. ავღანეთში რო იყო მაშინ შემეძინა მარტო ვეყავი თვითონ არისრებოდა. ჩვენი ქართული დროშა ანათებს ყველა დროშის ფონზე. გიორგი გელაშვილი დაიბადა 1986 წლის 24 ივლისს. დაბადების ადგილი: ხარაგაულის რაიონი, სოფელი ნადაბური. 2005 წელი: საქართველოს შეიარაღებული ძალები, მესამე ქვეითი ბრიგადის 33 ბატალიონი. 2005 წელი: BCT კურსი, დაწყებითი საბრძოლო მომზადება. 2006 წელი: GSSOP სწავლება, გრძანისის სასწავლო ცენტრი. 2007 წელი: გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, სამშვიდობო მისიის წინამოსამზადებელი სწავლება. 2007 წელი: ერაყის ისლამური რესპუბლიკა, სამშვიდობო მისია. 2008 წელი: რუსეთ-საქართველოს ომი. 2017 წელი: გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, წინამოსამზადებელი სწავლება მისიისთვის. 2017 წელი: სამშვიდობო მისია ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში. 2019 წელი: გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, წინამოსამზადებელი სწავლება მისიისთვის. 2019 წელი: ავღანეთის ისლამური რესპუბლიკა, სამშვიდობო მისია. Sonunda es profesya, ya artık mi fikri asla ram ya arçıvanı çarım, koni ara esir ram esko arçıvanı. Sakşı es nat kovanı konda sana mı cari sasaki momi çarıda o kadar nat kovanı konda ro gadat skoteyle bayi çoden çemirom es arçıvanım konda. Ne pişimi veciyo, ne imki sarı galateko, ne samşovlu sert buli varo. Kega gimaj otmama, kötüz gzak, kötüz xsinili kopili kos. Kötüz bedinere biz gzaze gevlot, şüdo biz gzaze gevlot. Patara uyka uşudu tülüsü uyka uyru çayas mohta, ağıt gomis tkhesas tavlı yiko. Abkhazı etsiyon şi garda tülü, şüls deda tiroda da. Ağıt gomis tkhesas tavlı istin adgevşi, maudiyodit teliskolak da sala gevlata. ვალაგებდით საფლავებს, უცხო საფლავებს, ვისაც პატრონი არ ყავდა და მომლელი არ ყავდა, ვალაგებდით. აი ეს არის კობა გელაშვილი, რომელიც აფხაზეთის ომის დროს დაიღუპა. მამაჩემის სტოლიკაცი იყო, მამაჩემის კლასელი მეგობარი და მისი შვილი ჩემი კლასელი იყო. და აქ იყო დედამისი ტიროდა და მე ვიყავი 7 წლის, აი აგერ ვიყავი. რომ ესმოდა იმათ ტირილი, მეც ავტირდი მაგათ იმანდა რომ ჩემი გმირიშვილი რაღაცა მეუღლე იქ შავებს ჩაცმული მეუღლე და ამის მოსმენისას მე იმდენად მძიმეთ აღვიქვიეს რომ ტიროდი და რომ მეკითხებოდნენ რატო ტირი ხარ ვერ ვამბობდი იმას რომ რატო ვტიროდი ემოციური იყო ის რომ
სახლში რომ მივედი, მამიდაშვილებს უთხარი, რომ მე ომში უნდა მოვკვდე მეთქი და დამცინოდნენ ისინი დიდი ბიჭები იყვნენ ახლა. თავიდან ფაქტიურად ერთად გავიზარდეთ 3 წელია განსხვავება. სოფელში ვიზრდებოდით, სანამ ანუ ჯარში წავიდო და თითქმის 24 საათი ერთად ვიყავით რა, თუ სიტყვაზე სადმე სტუმრად მინდიოდით, იქაც ერთად მინდიოდით რა. როგორც უფროსი ძმა ძალიან თბილი და ესეთი დამოკიდებულება, რომ სულ რჩევა დარიგება იყო ჩვენ შორის. Ну, сул миндода холме, რომ ქონებოდა ბავშვობაში ჩემი ზომა ფორმა. Ну, ჩემი ძმების ფორმას ვირგებდი ხოლმე, ესე ჩავიცფებდი, დიდი მქონდა რაღაცა და დაბადების დღე მოდიოდა ჩემი. მეძინა ჩემ და სააღებია ზომები ჩემთვის. მესამე დღეს დილით გავიღვიძე და დამხვდა ფორმა ესე შარვალი, ხებე თავის კუდით დაკეცილი ესე ჩემ გვერდზეც კამიმედო იქ. ჯერ ვერ გავიაზრე რა ხდებოდა, ამას რა ქრა უნდა და უცე ფავდექი ესე ჩავიცვი, ზუსტად ჩემ ზომაზე იყო და სიხარულით ჩაბოვირვილე ძირს ყვირილით ესე ბედნიერი ვიყავი და ყველას დიდი ოცნება რაც ჰქონდა რომ ამისრულ და ეგ იყო ბავშვობაში. სასოფლო სამეურნეო საქმეები ანუ არ ეზარებოდა და არც გვეზარებოდა იქიდან გამომდინარე რომ ერთ-ერთს რო ასე ვთქვათ რამე ნებისმიერ საქმის დაზარება ასე ვთქვათ არ გაუკეთებია, იქნებოდა ერთის გასაკეთებელი, ორივეს გასაკეთებელი რა. ამიტომ გვერდშია რომ ორივეს ერთად გავაკეთებია და უფრო ნაკლები ძალა დაგვადგებოდა ორივე როცა გავაკეთებდით იმ საქმეს, რაც რო გასაკეთებელი რა. ჩვენი ბავშვობა ეგეთი იყო, ყოველდღიურობა დილას ადგომა 6 საათზე, ხარების შებმა უღელში და წასვლა მთაში ურმით. მივდიოდით ან შეშაზე, უფრო მეტად შეშა მოგონდა ხოლმე. სიმინდი იყო ხოლმე შემოდგომაზე, ახლა სიმინდი შემოგონდა სახში, ანა შორსა გვაქვს თაში და ურემს ტირთავდით, მერე წამოვიდოდით იქედან, ხანურემი გადაგვიბრუნდებოდა გზაში. ერთად როცა ვიყავით, სამივე და აქ ვიყავით, არაფრის გაკეთება არ გვიჭირდა ხოლმე. რაღაც-რაღაცებით გავდა რა ჩვენი ცხოვრება, ჯარი ცხოვრებას ახლა, რა თქმა უნდა, მის მერე გავიგეთ ჯარი ცხოვრება, მაგრამ გავდა რაღაც-რაღაცებით ერთმანეთს, რა იგი გვერდში დგომით და იმ ყველაფერის ასე ვთქვათ საქმის კეთებით რა. თუ საქმეს ხელს მოკიდო და ბოლომდე მიყვანა იმის, ნებისმიერი საქმის, რაც არ უნდა ყოფილიყო. სხვასთან შედარებით დენჯი იყო, თავში გავებული იყო. თავიდანვე უნდოდა რომ წასულიყო ჯარში, გვილაპარაკია ხოლმე იმ თემებზე, რომ ანუ რო გახდებოდა უკვე 18 წლის, უნდა წასულიყო ჯარში, გადაწყვეტილი ქონა თავიდანვე. ვალდებული ვარო სამშობლოსთვის უნდა მოვიხადო სამშობლო სამსახურის ვალიო ამბობდნენ. ამიტომ უნდა ჯარში შესვლა. ჯერო დიდი ასაკისები ხვავრანო წასაყვანიო და არ მიყავდათ. არ ეშვებოდა და წაიყვანეს 18 წლის გახდა წაიყვანეს ეგრევე ჩაერთო სამხედრო სამსახურში. დებულოში წავედი და როცა ითქვა რომ კონტრაქტზე ვისაც სურვილი ჰქონდა გადასვლის წავედო და გადავედი კონტრაქტზე. მისია ცოტა მოგვიანებით იყო უკვე. პირველი ეტაპი რასაც ყველა გადის ეს არის BCT დაწყებით საბრძოლო მომზადების კურსი და შემდეგ უკვე მისიისთვის იყო სამშვიდობო მისიაში არ შესწავლება ამასთან მზადება. ჩემი ჯარსა წასვლას პირველი ასე ვთქვათ мотиваცია რა თქმა უნდა ის იყო რომ ანუ გიორგი ჯარში იყო. აი საბოლოოდ უკვე გადაწყვეტილი ისეც მქონდა, მაგრამ ჩამომაყალიბა იმან რომ ერახში მიდიოდი რა. ანუ მოწესრიგებულები იყვნენ მაქსიმალურად და თვითონაც აი დისციპლინაც რა თქმა უნდა და აი წესრიგი იყო ძალიან
Ara ისეთი გვერდში დგომა იყო და ისეთი აი სადღაც 650 კაცი იყო დაახლოებით და ყველა ერთმანეთს ელაპარაკებოდა აი ძალიან დიდი დაფასებით და ძალიან დიდი პატივისცემით რა. ძალიან დადებითად მოქმედა ჩემზე. ჩემი ზონა რო ვერახში წავიდა, წელიწადი და 6 თვე ყავდა ნანახი. ორეთას წელი ანუ დაიწყო ჩემს რო ჩამოვიდა ვერ მოახერხეთ ერთმანეთის ნახვა რა რეალობა ვიცოდით რაც ხდებოდა ამიტომ რომ მანამდე იყო წინაპირობა ამის ჩვენ აგვისტოს პირველი წხვეში უკვე დაღუპული ვყავდა და ნაწილობრივ იყო მოსალოდნელი რომ კონფლიქტი გაღრმავდებოდა და მე მქონდა მაგათათ ესეთი განცდა რომ აი რას ველოდებით რა რატო ვიცდით რომ სამშვიდობოები რამოდენიმე უკვე დაღუპული ჰყავდა, პოლიციელი დაღუპული ჰყავდა. ეს იყო 6 აგვისტო, ახლობელთან ვიყავ სტუმრად და რამის 2 საათზე მირეკავს მეგობარი და მეუბნება რომ ნომერ პირველი განგაშია და უნდა მოხვდე სამსახურში. ვიფიქრე თავიდან რომ ეს იყო ხუმრობა იქეიფეს ბიჭებმა გავახსენდი და დამირეკეს და მეხუმრები. გაუთიშე მაშინე ტელეფონი და გავაგრძელე ძილი და რეკავს ისე და ის ყვირის თუ არ გათიშო, არ გათიშო. ეს იყო მართლა საშინელი საათები. უკვე ვიცოდი რა ხდებოდა, ომი დაიწყო, ბაზაზე რომ მივედი უკვე მზად იყვნენ გასასვლელად. ჩემი იარაღი და ჩანთა გამზადებული იყო, ავიღე და დავიჯექით მანქანებზე და წავედით ბაზიდან. ესე იგი 7-ში გამთენიისას შევედით, უკვე სადაც მოქმედებები ხდებოდა, საბრძოლო მოქმედებები და ბრძანება მოვიდა ოცეულზე, რომ უნდა შესულიყვნენ წინ და ზრუეფაძე იყო. აი მახსოვს რომ ჩემ პირისპირ რიჯდა კამაზის ზარაზე ორი კაცი წინ და ჩაფხუტის რემენი ქონდა გაწყვეტილი და ეკითხა რომ ვინ მათხოვებთო ვინც არ შემოდიხართო ჩაფხუტსა და ჩემ ჩაფხუტი გავატანე და გელაშვილი რო ვარ გელოს მიზახდნენ და გელო რო დაბრუნდებიო მოგიტანო ეს იყო ჩვენი ბოლო ურთიერთობა დაახლოებით 11 საათი იყო, რომ ამზადებდნენ ჯგუფს, ვინც შევიდოდა გამოსაყვანად და ჩვენ მივიდოდით როგორც დაჭრილის გამოსაყვანად. არ ვიცოდით ვინ იყო. ასეულის მეთაური ყავდა კაპიტანი მურაზ გიგაური, რომელიც დაჯდა სამედიცინო ჯავშან მანქანაზე, MTLB არის ასეთი. და მეკავშირე ვიყავი მე და მეკავშირე ჭირდებოდა და ჩაუჯექი მანქანაში და ჯგუფი რომელიც უსაფრთხოებას გაგვიკეთებდა ცეცხლით. შევედით გადაცული იყო უკვე. გავიგეთ რომ საწარმო ზრუეფაძე იყო. მეგობარი იყო. მანამდე 2 წელი მსახურობით ერთად. მისი ერთად მოვიარეთ. მე ჩავთვლი ჩემს სისუსტეს რა ემოციას ჰქონდა. აი ჯარისკაც არ შეეფერება ამ დროს გამოვიდეს მდგომარეობიდან რა. მე სად ვიყავი იმ დროს? აი წავსულიყავი
დარჩენ ამინო და იქ სადაც ეს მოხდა და ეწავსულიყავი წინ და რავი. Და ეს არ არის, არ პროფესიას არ შეეფერებ, ამ დროს არ შეიძლება დაკარგო თავი კონტროლი და აი ყო ეს მომენტი რომ ჩაიქნება ხერსა. განა იმის კერო ეს წამსვლელი ხარ ყველაფერზე რა. შენი თავის გადადებ რა, აი ეს მომენტი მქონდა. თუმცა ასე არ უნდა ყოფილიყო. დაახლოებით იყო დილის 11 საათი ას. და ინფორმაცია გქონდა ჩვენ, რომ ჩვენი ბომბდამშენები უნდა შემოფრენილიყვნენ და დაებომბათ მოწინააღმდეგე მხარე და ან ეს ინფორმაცია გქონდა იმიტომ, რომ ჩვენებს არესროლათ რა. გქონდა ჰაერსაწინააღმდეგოები, რომელიც ჩამოაგდებდა, ხო? რა დროც იყო ნათქვამი დაახლოებით ასე 20 წუთი ნახევარი საათი. ეს დრო რო გავიდა, მართლა შემოფრინდნენ და თან შემოფრინდნენ ჩვენი მხრიდან. Sonra şimdi operenle konkret ediyoruz. Zurgis kudan gadaguyara Andros orma. Aha iyi biçer bir dakika. Zogi dakika zor espri olacak bir nazı var ya istiyor. Şu aha mevzu etru talyan böyle espri. Şöyle bir Rusuli ya. Tanımı bir daha istiyor. Daha nasıl fikir ediyor? ერთხელ გადაგვიარა არის როლა, მეორედ გადაგვიარა არის როლა და უკვე გეგონა რომ ჩვენები არიანო და ჰაილუქსები როა ეს პიკაპები. მივდიოდი რომ საინფორმაციო უნდა ყოფილიყო ყველა ნახევარ საათში იყო ეს რადიოში და მეთქი რაღაცას გავიგონებ მეთქი და ასე იარაღი ხელი და რომ ეს ამ უძრო წამოვიდა ამას აღარ ვაქვს ყურადღებას აღა ჩვენ თავზე დაფრინავს იქით გადევიდა და არის რო და იმათ ხარეზე და მარტო ისინი ის როლა ამრიდები რა. Და მანამდე სწავლებაზე ოფოლოში მქონდა ამის როლებს ნაყურებ. სტროლის დროს ეს ის ხმას იცვლის რა, სულ სხვა ხმას გამოსდევს, რაღაც დაგუდაოს, დაბლა ჩამოდის რა. ეს ხმა რომ მომესმა, ხო რაღაცა ინსტინქტურად გამახედა. Ну ხმა რომ გავიგონეთ, ესე გავხედე და აი პირდაპირ დამიზნებული რო არა, ეს რო ჩანს რო შენს კენ არის პირდაპირ დამიზნებული და კიდე აი რაღაც შენ რო ვერიჯერებ, რო ამ სიტუაციაში ხარ შენ, ან გამოცდილება რო არ გაქვს შესაბამისი და და რო უყურებ და კიდეც ხმა სანამ იქნებოდა ეს ყუძე ყვავილი რო აუვიდა რა ეს და გამოუშვა. ზოგხარ რო შემეში და მეთქი აი თითქოს შიში ვერ მოასწარი რა. შიშის დროც არ იყო. გზის გვერდზე იყო, სავარაუდოდ სარწყავი არხი იყო, არც ისე ღრმა რა. რო გადავხდი ახლა ამ არხის და იქით ნაპირზე რომელიც დაწმოდი და იმ ხარეს მივწექი რომ ჩავთვალე რომ მეტი დაფარვა მქონდა. და რო დავწექი ეს ჩემპანს ვაგუდები რომ ახო არ მომხდა. გედეი არა ერთმა მეორემ ზრუეცემოდა ეს ჭურვები და ფეთქდებოდა ხო? ეს ზანზარებდა რა ბეტონი კასკაში მიყავდა ეს. ვიღაცა ყიროდა ამ დროს რომ მანქანებს მოშორდითო, მანქანებს თვის, მანქანებს მოშორდითო რა. ვეძებდი გადასასვლელს მეთქი სადა გასულიყავ და ამ დროს ერთი იყო ლეკეშვილი იყო გარათა მუცელში იყო დაჭრილი და ნახევრად ესე წამოწოლი წამომჯდარივით გზაზე იყო და ამასთან რომ მივედი და ისე ხელი მოუკიდე რომ წამოვაყენე დადიხარ მეთქი ივლი მეთქი იმიტომ რომ ძალიან ძნელი ახლა მოიკიდო კაცი ესე არ არის ფილმებში რო ხდება რომ მოიგდო ზურგზე და ამ დროს აი მეორეც მოვიდა
ფეხში იყო დაჭრილი, სისხლი ჩამოსდიოდა, მთელი ფეხი ჰქონდა გასროლი სისხლი. მომეხმარა ეს მეორე დაჭრილი და ეს ერთი მიყვას და ორი. მივადექით სეტკას და მახსოვს რომ გადასვლას ვდილობდა ვერ გადავდივართ რა რაღაცა რომელიღაცა უნდა გადევიდეს ჯერ და ეს დაჭრილს მივახმაროთ და აი მართლა არ მახსოვს გადასვლის მომენტი რა ამ დროს წამოვიდა კიდე რა შემდეგ კრუგზე არ მახსოვს ეს მომენტი რომ რაღერ გეძებდი მახსოვს მე რომ ვაშლის ბაღი რომ დაახლოებით ასე ამსის ხო ხე იყო ისიც მე იყოფოდა რამოდენიმე ტოტა და მართლა რომ რაღაცა ეს პირდაპირ ჩვენკენ ყოფილიყო ვერ გუშველიდა მაგრამ იმას ვეფარებოდით მაინც ჩვენ რომ უკან გამოვიდიოდით ამ დაჭრილებთან ერთად და ჩვენ პირდაპირ იყო ეს კამაზი რომელსაც ცეცხლი ეგ ზაზე როგორც გადამოვედით ხო ну бичема რო დაინახეს რო ეს დაჭრილი იყო კიდე ვიღაც იყო დაჭრილი და მანქანაში ჩასვეს დაჭრილი და წაიყვანეს და მე რე აქ უკვე ამ მანქანის გაყვანებზე რო იყო რა თავარი ჩვენი საქმე მაშინ იყო ეს გადაგვერჩინა რა ამის კლას რომელსაც მოხდა ვიასის ტურები ეს უნდა ან დაგვეცალა ან მოგვეშორებია იქიდან სხვა ტექნიკა რომელსაც რომის აფეთქებასაც მე ამის აფეთქება გამოიწევდა რა და ან ცეცხლი უნდა ჩაგვექრო რა მატორში ქონდა მოხვედრილი და ვერ გაანდრიეს და ზარაზე ქონდა კიდე მოხვედრილი და სადაც ცეცხლი ეგივე მეთქი თინება ჩამოუყაროთ მეთქი რაღაცა გადავარჩინოთ რა და ევედი კუზაოს რა. ო ამ დროს ახლა ის ახარ ეს ადრენალინი და გართული ხო? რაღაცებს ვერ და რო ევედი უცებ ახლა კუზაოზე ხო? პირველი დუგზე ხელის მოკიდება და მეორე მერე მივხვდი რომ ცხელი იყო ისინი ახლა. ხედავდი ცეცხლია კიდევ და ეს ორჯერ ორი იყო ცხელი იქნებოდა მაგრამ ეს არ გამახსენდა ეხა. სადღაც მეორეც რომ მოუკიდე ხელი მე რა მივხვდი რომ წავდა რა ხელს მანამდე რომ ერთმანეთზე დალაგებული იყო ეს ყუთები ან მოხვედრისგან ისე იყო არეული რომ ცეცხლი რომელსაც ეკიდა ის რომ ამომეღო რამოდენიმე ყუთი უნდა ემეცან და ახლა ტყვეაწამლის ყუთი საკმაოდ მძიმეა ესე ავტომატის ტყვეების ყუთს ეკიდა ცეცხლი რომ ფეთქდებოდა უკვე ეს წდებოდა რა ამის არ ემეშინოდა ახლა ბრონიჟილეტი მეცვა ჩაფხუტი თუ პირდაპირ თვალში არ მოხვედრდა ეს არაფერს არ მიზავდა მაგრამ თითქმის შუაში იყო რომელიც ყუთსაც ამოვიღებდი მაშინ ამ თან ყუთებზე უნდა გადმომევლო და გადმომეტანა და ცეცხლო ძლიერდებოდა თანდათან ეს იყო ეს რომ შეუძლებელი იყო რა გადმოვედი მე ჩამოვედი და რომ გაძლიერდა ცეცხლი გაძლიერდა ისეთი აფეთქდა რომ დაშალა ვაფშე ყუთები და ნაწილ-ნაწილი ხარ დახი გამიფუჭა ავტომატის და ზურგში მქონდა ერთი. ლი რო გამოუშვა ეს უმართავი რაკეტები რა ეს ქვეითის არის ძირითადად იმ სხრევადები. ფოლადის იყო ასე სიამხელა იყო რა. ზურგში რაც მეორე პატარა. ბრონიჟილეტზე მქონდა მაშინ პატარა ჩანთები რომლებშიც ვდებდით დამატებით ტყვიებს რომელიც ჭიტში არეტეოდა ლიმონკებს. აი მაშინ იყო მოხვედრილი და ერთი ავტომატებს კონდახში აქვს თავისი საწმენდი პატარა პენალს უძახიან ეს ხო და ერთი იმაში იყო ჯიგინ კონდახში გადავაგდე მაშინ იქვე და ერთ მაიღო და შეინახე ეს რა საგდო ფოტო წამოვიღე მაგრამ ახლა სად არის მართლა დრო რო გადის ხო იცი მე რა აღარ აქცევ ასეთ რაღაცეს სასული ვიყავი, каранტინში ვიყავი, ჩემს მარო ჩამოვიდა. каранტინის პერიოდშიც ვერ მოახერხეთ ერთმანეთის ნახვა.
და უკვე მე წავედი კოდურში. კოდურში წავედით, კონტაქტი ქონდა ჩოლერულ ტელეფონზე უკვე, ჩემი ძმა საქართველოში იყო, შობლებაში იყო და ჩემ ძმასაც უბრალოდ განგაშიო, მე მივიდა რომ ნაწილში მიდიოდა რა, სამხედრო ნაწილში გამოიძახის და დაახლოებით დღენახევარში უკვე ყველამ გავიგეთ რომ უკვე დაიწყო ომი რა. 4-5 დღე გავიდა ისე რომ აი საერთოდ არ გავიდია ერთმანეთის არაფერი რა, როგორ ვიყავით და არაფერი ვიყავით. განცდები და ასე ვთქვათ, სანერვიულო ძალიან ბევრი იყო. ყველაზე რთული არა, მაგრამ ერთ-ერთი რთული ჩემთვის იყო მისი ყოფნა. ახალი ჯარისკაცი იყო, რაცა უნდა იყოს დროს, ბევრი მუშულობა აქვს ფსიქოლოგიურად. ფიქრობდი რომ ვერ იყო მზადი ისე ომისთვის. ინფორმაცია არ იყო კონტაქტზე, ბოლოს 3 დღე აღარ იყო და ეს შვიდი ვარ ასეთ სიტუაციებში, მაგრამ უკვე ჩემი სიმშვიდეც ამოწურული იყო. მშობლები რეკავდნენ, ახლობლები რეკავდნენ, რომ რა ინფორმაცია მქონდა და მე ვიტყვილებოდი, რომ ახლა ვისაუბრე იმ ჯარისკაც, რომელიც მასთან ერთად არის და კარგად არიან. სინამდვილეში მე ეს არ ვიცოდი როგორ იყო, სად იყო. ტელეფონზე რომ მიპასუხა, უკვე ისეთი, ასე ვთქვათ, აღელვებული ვიყავი, რომ იმხელა პაუზა იყო, ვერ უთხარით ვერაფერი რა ერთმანეთს. დიდი პაუზა ჰქონდათ რა. ხო და ერთი ის იყო, რომ ერთმანეთს დავლაპარაკეთ, ანუ ის გავიგეთო, კარგად ვიყავით და სად ვიყავით ტერიტორიულად რა. განცდები იყო, ფიქრები, ათასნაირი ფიქრები, რომ რა ხდებოდა, რა გვეშველებოდა, როგორ იქნებოდა, როგორ იყვნენ გიორგი და გელა. ჯართან ჩავედით, ჯარმაც გვითხრეს, რომ ეს სადაც იყვნენ კოდორში და ცხინვალში დაიბომბა ის ტერიტორიები, ამან უფრო შეგვაშფოთა, შეგვაშინა და დედა და მამა, დედა ყოველ დილით და საღამოთი ხატებთან იყო, ყოველთვის იმას იძახდა, რომ ღმერთს თხოვდა, რომ კარგად ყოფილიყვნენ. მამა კიდე უფრო ვაჟკაცურად იდგა ესე და ჩვენ გვამშვიდებდა აქეთ, რომ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება რაღაც. იმ მომენტში უკვე რომ აქ სოფელში ეს ტექნიკა შემოვიდა და ჯარი შემოვიდა, მაშინაც ესე იყო, რომ ას პირველად ინფორმაციით სოფელში ქონდა ეს ინფორმაცია, რომ რუსები შემოვიდნენ სოფელში და რაღაცა ეს რუსები მოვიდნენო. და ჩვენ მამაჩემმა მომკიდა ხელი და ერთად წავედით სანახავად, რომ ვინ არიან მოსულები, ჯარი იყვნენ მოსულები, იქეთ წავედით, ნახეთ ქართველები იყვნენ, ჩვენი ჯარი იყო შემოსული. არაფერი ამბავი რომ აღარ მესმოდა, აღარც კოდორიდან, გელასი და აღარც მეორე ბიჭისი. სუღმერს ველედრებოდი, ოღონდ შვილები დამიბრუნე. ტელეფონს რო დარეკავდე, მე ტელეფონს ხელს არ ვკიდებდი. რო ცუდი რაღაცა გემეგონა, მე იქ დავაკვდებოდი ტელეფონს. მე ერთმეთქი ერთი ეს მქონდა, მივიდოდი ხატებთან და ვიყავი სულ ხატებთან, რომ იმედი მქონდა, რომ იმით გადამირჩებიან ჩემი შვილები. და მართლაც გამიმართლა ღმერთმა და დღეს ცოტა უხელვი და ფოზიში. დღეს ჩემი შვილები ხელში მყავდნენ და ღმერთში მიდგანა, რომ ერთ მადლობაში. ბოლოს 10 აგვისტოს 11-ში დაბრუნდა გელა სახლში, აქ მოვიდა. და დიდი სიხარული იყო, არც ველოდებოდი, ძველი სახლი გვედგათ, აივანი ქონდა, ხის აივანი. აქ ეს სკამეიკა იყო და რო მოვიდა და დაგვიძახა, იქიდან აივნიდან დავინახე აქ გელა, რომ ხიჯდა და მართლა სიზმარივით იყო, რომ ეს საიდან როგორ ჩავწვიდით გელა და ასე მიჩერებია გელა და გარგაშენ ხარ, მომედი ბიჭო სახლშიო, გელა ეუბნე, გედა გვეხება გადავკოს, მეთქე ბავშვს ხო ხვარაფერი მოუვიდა რაღაცა. ისიც კიდე ის ჩემი ძმა რომ მოვიდა, აი ძალიან ასე ვთქვათ, სიხარულით უკვე ვეღარ ლაპარაკობდი და არ ვიცოდი, არ იცოდი რომ აი რა მეთქვა, ან როი რომ მეკითხა, რა მოხდა იქ ან რაღაც. აი იმ პერიოდში საერთოდ მაგაზე ასე ვთქვათ ვერ შევძელით, რომ
ეს კითხვები ერთმანეთს დაგვესვა რა. საწევიდეთ. გა? და. გაიყვა? ე. აცაკუთ. კუდი დაიხურეთ და წევიდეთ. აი ხოთ და ხორდა. ასე ხოთ. ცხენი გვინდა ვამა და. მალე მოვიდი. მალე მოვალ. ხომ? მზე შეაკავეს. ნუ ომის შემდეგ იყო ეს სადღაც 2009 წელში გავიცანი. იყო თავიდან მეგობრობა, მრავალწლიანი მეგობრობა და მე როდის მეხვდით რომ ერთმანეთი გვიყვარდა არ მახსოვს. გერი გავიცანი ტელეფონით. როგორც დღეს ხდება. მაგრამ 7-8 წელი ვიცნობდი. ერთი წელი ვიყავ შეყვარებული. მეორე წელიწად წავედა გერმანიაში, მე ავღანეთში და რო ჩამავდა ქონდა ქორწილი. მისთვის ახლა არ იყო ჯარისკაცის ცხოვრება უცხო იქიდან გამომდინარე, რომ წლების მანძილზე გრძელდებოდა ეს ვიცნობდით და მაგრამ დღემდე ვერ შეგუა ამას, რომ კი ცოდა რომ ჯარისკაცს მეყობოდა ასე იქნებოდა, მაგრამ ვერ შეგუა. მისთვის სწავლებაზე გერმანიაში წავედი, ორი თვის შემდეგ შევეძინა შვილი და მარტო ვეყავი, თვითონ არისრებოდა. ცოტა ნერვიულობდი. ეს იქეთ, მე აქეთ. კვირა იყო დასვენების დღე იყო და არ ვიყავი ტელეფონთან, გასული ვიყავი და მე უკვეს არ უთქია რომ რაღაც იყო მსგავსი და თუმცა უკვეს ავადმყოფოში არის და მე არ გამიმხედა. მოვდივარ ტელეფონთან, ნახე რომ რამოდენიმე ზარი არის შემოსული და ჩემი ძმა მირეკავსა, პატარა ძმა და გილოცავ მომა გახდიო. დაუჯექი საწოლზე ესე და ერთ დაახლოებით 1 საათის შემდეგ გამომართვა ის მეგობარმა, რომ მომეცი ამას აქ დავდეფო იმდენაცე იყო რა. ნოციონი. პირველი იყო რომ როგორ იყენის მაინტერესებდა. არ შეიძლებოდა ვედაოს გადაღება აი ოპერაციის დროს. ხო და ექიმს გაიგო, აი გადაიღო დაფთონება და სურპრიზად გაუგზავნა ვიდეოები, ექთანე უგზავნიდა ვიდეოებს. მე ვატყუებდი, არ ვიქნები ინტერნეტზე, ჩავდივარ მაღაზიაში, რომ არ არიფიქროს ზავატყოფოში ვარ. ხო და ასე გაიგო შეოს მოვლენა. ემოციურად რთული იყო რა თქმა უნდა. თუნდაც ის წუთები რომ ეგ იქიდან რომ გავიგე რომ მე мама გავხდი და თვითონ იყო ემოციებში, შეხვედრა მათი ცოტა იურცხოვა. მაგრამ აი რომ მიეჯაჭვა, დღემდე მიჯაჭვული არის. სამი თვისა იყო რომ გავიცანი პირველად რო შევხდი.
ამას ქვია შიო. შიომღვიმილის მოსახელი არის. ეხლა არის წლისა და 5 თვის. ყველაზე მაგერად უყვარს мама და იოგურტი. სულმალე ეყოლება და ამ ძმა ჯერ არ ვიცით რამოდენიმე დღეში მეცოდა. ახჭურნოვის ჩაცმაზე გადამიღეს ავი. ჩავიცვალ, ახლა აქედა, გავიხდი თავიდან ჩავიცვალ ისე. ხვალე უნდათ კიდე ერთად რო ჩაგწერო. მე გელა და გაგასხვი იქნება რა. ეს გარეთ რა სამოქალაქოზე რომ ხოლმე უკვე სამი ძმა ჯარში რაღა. ჩემი შუათანა ძმა სერჟანტი გელაშვილი მესამე ქვეითი ბრიგადის დაზვერვის ასეულის მეორე ოცეულის სერჟანტი. Da unsurosi zma 31 batalyonis dazuris otseulis kaprali. ჩემი ძმებისგან პირველ რიგში ისიც მაგალითი იყო და ისიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სურვილი ჩემი რაც იყო. რატომაც წავედი ჯარში იყო რომ ჩემი ძმების გვერდით ყოფილიყავი, ერთად ყოფილიყავი და ერთ საქმეში ყოფილიყავით სამივე. თუ ჯარისკაცობა არ არის შენი მოწოდება, უბრალოდ ვერ გაძლებ. იქ სადაც შენ ადგილს ვერ იპოვი და რო თქვი ჩემი ძმის მაგალითი აქ ხედავდა ჩვენ ჯარისკაცები ვართ და მისი განუსახედა შეიძლება ეფიქრა რომ ეს ადვილია ამათ შეუძლიათ მეც შემიძლია იმ ნაბიჯს რო გადადგავდა მე რა შეიძლება დაენახა რომ ეს არ არის ჩემი საქმე მიხვდები როცა უკვე გახდები ჯარისკაცი მე მიამაყება. ნაგდათ მიამაყება. მე გინა სოფელში, გინა რაიონში და გინა საქართველოში მიამაყება. მე სამი ვაშკაცი გავზარდე, მიხარია სამი ვაშკაცი, სამი ჯარისკაცი. მე არ ვაქებ და რაღაცა ხალხმა იცის. მიამაყება რომ ნაგდათ რო ერთგულები არიან, ერთგულები არიან. რო უკან არ დაიწევენ არაფერ საქართველოს დაუდგონ უკან არ დაიწევენ ესე ვიცი მე არცე თან ბავში მე მიამაყება სამი ჯარისკაცის დედა რო ვარ და ნამდვილად რა ვიცი როცა ამათ ფორმებს უმზადებ ესე იგი სულ სხალისით და სულ რაღაც არ ვიცი ვერ გამოუცემ ისეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე რომ მიხარია მომიხვევია ხოლმე ხელი და ჩემი ჯარისკაცები ჩემი ლომები მეთქი ვიცია ძალიან გამიხარია რომ ამათ ერთად ხედავ ასე სამშობლოს სამსახურში. ასეულო, სმენა! სამსია ჩვენი ისტორია გმირობით და ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის თავდადების ისტორია. გიჩენს სურვილს რომ გაყვე იმ კვალს, ჩვენს სურვილს რომ იყო შენი ქვეყნის ჯარისკაცი, შენი ქვეყნის, შენი ხალხის სამსახურში. ქართული დროშა ანათებს ყველა დროშის ფონზე და ალბათ ნებისმიერ ქართველს მის დანახვაზე გული ეევსება სიხარული. მაგარია.